გამარჯობა, მოგესალმებით. Албат теориულად თუ იტყვით, ყველანი დამეთანხმებით და არავინ ეჩარ შევიტანთ, რომ კონკრეტული სახელმწიფოების უპირველესი ამოცანა არის იზრუნოს საკუთარი მოქალაქეების დასაქმებაზე პირველ რიგში, იზრუნოს პირველ რიგში საკუთარი მოქალაქეების უფლებებზე, საკუთარი მოქალაქეების ღირსებაზე და ასე შემდეგ. ნუ ამაში არავინ ეჩარ შევიტანს, მაგრამ რეალობა და კონკრეტული მოცემულობა გვაჩვენებს, რომ ხშირ შემთხვევაში უკუღმაა ჩვენთან საქართველოში. Мне მინდა ახლა ტურიზმის სფეროში არსებულ ვითარებაზე ვილაპარაკო გიდებზე, ჩემთვის ძალიან ძვირფას ადამიანებზე, ჩემს კოლეგებზე, მე მათ ჩემს კოლეგებად ვთვლი, ადამიანებზე, რომლებმაც ტურისტული ნაკადების ზრდასთან ერთად ზოგიერთმა მათგანმა ამ პროფესია შეიცვალა და გიდის პროფესიას დაეუფლა, მიიღო შესაბამისი განათლება, აიღო შესაბამისი სერტიფიკატები, ლიცენზიები, ან მეორადი პროფესია მათთვის და დრო და დრო მათთვის შაბათ კვირას ზოგიერთისთვის შემოსავლის წყაროა. Მაგრამ რა ხდება პარალელურად სახელმწიფო მხრიდან მოწყობილი ვახქანალი ის გამო, საქართველოში არიან ირანელები, არიან არაბები, არიან ახლა რაღაც ქსენოფობის გაღვევა ნამდვილად არ მინდა, მაგრამ ფაქტს ვამბობ მე. არიან რუსები, ну, ხო არიან და არიან. Რომლებმაც ისინი მარტო მშობლიური ენა და მათთვის გაცილებით მარტივია საკუთარ თანამემამულეებთან საქართველოში ჩამოსულ თანამემამულეებთან კომუნიკაცია. მათ არ იციან არც საქართველოს ისტორია, არც საქართველოს მოქალაქეები არიან, არც ბინადრობის მოწმობა აქვს ზოგიერთ მათგანს. და არის ჩანაწერები ახლა არაფერს არ ვაჭერებდან ზედმეტად დაინტერესებული ვინმე თუ იქნება შეგვიძლია მოვასმინოთ კიდეც ირანელი გიდები მაგალითად თავის თანამემამულეებს როგორ უყვებიან რომ სინამდვილეში საქართველო ირანია, ყოველთვის ირანი იყო და სპარსეთი იყო და რა ბოლო 200 წელი ახლა რუსებმა დაგვიპყრეს და გაგვაქრისტიანეს თორე ადრე თუ გვიან ისევ დაუბრუნდებით და გავხდებით ირანის ნაწილი. არაბები უყვებიან რომ ეს ისტორიული არაბული სახელმწიფოს ნაწილი იყო. რუსები ხო საერთოდ რაღაც იგიჟეებს უყვებიან რომ თურმე მე-9-10 საუკუნეში გავხდით ქრისტიანები და ისიც რუსებმა გაგვაქრისტიანეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ერთი რომ ლუკმაყურს და შემოსავალს აკარგინებენ ეს ადამიანები საქართველოს მოქალაქე გიდებს, რომლებსაც უზარმაზარი შრომა აქვს ჩადებული იმაში რომ განათლება მიიღოთ, პროფესიას დაუფლებოდნენ. და მეორე მხრივ არის ერთმნიშვნელოვანი და აღვირახსნილი მავნებლობა ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ, რომ ვიქეცით ტერიტორია, რომელსაც ლამაზი ბუნება აქვს, არაჩვეულებრივი კულტურული მემკვიდრეობა აქვს და ამ კულტურულ მემკვიდრეობას ვისაც როგორ უნდა ისე ასაღებს და ვისაც როგორ უნდა ისე ყვება მიშინა არსე და სად არის აქ სახელმწიფო ძალიან მაინტერესებს. Сад არის სახელმწიფო. Მე გეტყვით ახლა, აი ევროკავშირში ხო გვინდა და აი ევროკავშირის მაგალითებს მოვიყვან. Италияში აუცილებელია რომ ან ბინადრობის მოწმობა კონდეს ან იტალიის მოქალაქე იყო, აუცილებელია რომ აიღო ლიცენზია და ამისათვის უნდა ჩააბარო გამოცდები, ну, რა თქმა უნდა, იტალიურ ენაში, რომელიც აუცილებლად მოითხოვება ისტორიაში, გეოგრაფიაში, ხელოვნებაში. საფრანგეთში ანალოგიური, ჩეხეთში სრული ქაოსი და ვახქანალია იყო რუსის სწორედ და პირველ რიგში რუსი ტურისტების გამო და გიდების გამო და ამიტომ 2 წლის წინ 2021 წელს მიიღეს იქ სპეციალური კანონმდებლობა და მოაწესრიგეს ეს საქმიანობა და იქ არის ლიცენზირება სავალდებულო და ჩეხეთის რეგიონული განვითარების სამინისტროს ვებგვერდზე არის გამოქვეყნებული მხოლოდ და მხოლოდ ლიცენზირებული გიდების სია და ვერავინ ვერ გაბედავს რომ არალიცენზირებულმა გაუწიოს მომსახურება ტურისტებს აუცილებლად მთელს ევროპაში უზარმაზარ ჯარიმას დააკისრებს პოლიცია გიც რომელსაც არ აღმოაჩნდება ზოგ ქვეყანაში პროფესიული ბარათი ქვია ზოგან ლიცენზია ქვია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სად არის ქართული სახელმწიფო მე ვიცი რომ აქ არ არის ბატონი სონღულაშვილი რომელი ბატონი სონღულაშვილის კომიტეტში დარგობრივი ეკონომიკის ვიცი რომ ტურისტთან დაკავშირებით კანონმდებლობა შევიდა და განხილვა მიდის და მე აქ მართალია ის აქ არ არის დარბაზში მაგრამ მე ვადასტურებ მზაობას რომ მე მაქვს სურვილი რომ ჩავერთო ამ განხილვაში და მე მაქსიმალურად ვეცდები რომ ქართველი გიდების და საქართველოს მოქალაქე გიდების უფლებები პირველ რიგში იყოს დაცული და სახელმწიფო მიზრუნოს რომ ისინი პრივილეგია სახელმწიფოს ვალია რომ საქართველოს მოქალაქეები და ამ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეები პრივილეგია. Придон Инжия,